Și de acolo să mergă prea vreo cu hart. Echlo mușa obdi pahși, ce am spahși, da, picrob diro. Nu te gândești că ați ochept, că ați obriu pasis azri, ideea, picri, hartul arceului. Rogur n-am ichti adamieni hartul arceului, este cel de-al doilea scat ochept, vin să se kithop sau altra. Așa mi vadesc. Ai să risci mi bagi, n-a hit. Ram din sac mi-a ieșit de la potle viga de ucare. Nu i-a dat ca ce not. A cat sucrit potlebs. A cat sucrit potlebs. Da, i-a cat la da, da, uite, cred că ide potlebs da. Hartul are ceul. Ca interesat, ho. Mă dehăm e getuit. Când simptomeps, rogul se izleba, mihutet, izleba tu arat, când e arceva. Ore, te-s ciudmet, izlistuis de ahloevit, sakartulos tauze, da izles, zeci urma zaleb, ma čareva. Anu sakartulos tauze, chiar sakartulos tuis, čareva, da, acuga da izles, sakartulos șir, ceul tatuis. Informația bine mi-a dat de bai, ma galita trogore, ha, nahet. Trogore, da. Hsira tu gaute se ti. Civile bine, hortsve gaceamt. Guligere mat. Adre tu sakops, adulat ceamdit, amen tu im sakops, e sakobit cu un șec zizgdat. Gact, hurci ucnauri tuili. Soile are sa germanele buco de pe nama stinitus. Magram, rom gamoiculia sa stinitus, era fenomenis aris, home, sta hlobit, orieta sexit lidvan, lidvan maxus stinitus. Es aris comunicații, sertierti, damparevis, steloba, zeciur samcarodan, șens mimartulebit. Cirbel druze, aris aia, șua, epipizi, da, hipopizi, itit, epipizi, aris șua, și aia, tauisa, da, tauis centrii, da, toalep centrii, hipopizi, aris ucan, ucan am hares, ac. Tu, Adamian, se șirgați mendiliar, am cafșir, se zeciur cafșir, sa rico, se se girogor, țuilat, ragața ucnauri energia. Da, mimreblobis, ai es index, iar acum, cer gazardili, nimic, oro, es hipopizi, da, epipizi, cer da, hvețili, iar acum, gasufta, ebuli, iar acum. Da, amitom, mas es mises curși, rogot, suili, orive curși, anert curși, memagalda, orive curși, ma fsuili. Eseti suili, asa, van gog, sa tsconda, romelmat, mene, urimoidra, vera itana, es comunicația, nu. Van Gogh smere ghijat flitnen, i-i citrom sa ghijat și comentau se bulda asa și nec, mă ăla i-s Adamiani romelițul, cu at ai am comunicația să stilops romii, o să prostore de gaut să-mi bie reblat stilops romii, o să-mi go vreba. Mă se treba, se ghis heulis ca cristaleba. Heulis ca cristaleba. Guten Tag, Levan. Guten Tag, tama mea ugneba. Cobaițe Levani. Ese scheulis ca cristaleba, ხდება ესეთ anu, dacă e nahshiro tskali arare, este tuito nahshiro tskali. Colin hidrate, cartul ăsta arui cizus, a trogorga nahshiro tskali. Honu, susta arui cizira, cartul amis agnișnale situ, amagram. Aba Levan, ce se întâmplă, mare, colin hidrate, cartul la trogur gamoit, mis. Nahshirut zgale, mi-am gândit nahshirut zgale. Ici trari, mi-am gândit, mă zogger, camera, e scaci, ne-a rășuki, ah, mi-a fost home, zalien, nu-ți n-au, rata, i-a hlovit, hud kilos, mama, te-ai psaheze. Zalien, hshirat, tu, ca, ce-am titrom, ce-am titrom, însă, subscone, e gamoit, ure, bio live, și eu, nu, sinam, dileși, rog, hedal, tomagra.
Martla, ce mi-ai zis, eha, bolos, eti gavici, ai zis, camera și sunt scoaneret, gamo, i-o cure, botana, rom, ce-o hudi, sunt scoaneret, versuican. Hoda, zogger, armul, ce-o scoane, ce mi-i tau, iar nu raga sa tu, iseti, șuki, arom, are ce mi-a cargat, raga sa han, nasris pe smaciune, sa han, raga sa naire, da, armul, ce-o scoane. Nu di gavac zelot. Levanic, vorbim, mare, bam, am sit uis. Cartul e bași. Ertii sunt uit, ადამიანის სხეული, რაც გვაქვს ახლა ჩვენ, ხო? Ძირითადად ოთ რამდენ 77 თუ 79% წყალს შეიცავს. Აი ამ წყლის მასა, რაც გვაქვს ჩვენ და დანარჩენი სხვა მინერალების გაკრისტალება ხდება. Ამიტომ ქვია, როდესაც იესო გადაიქცა ქრისტეთ. Როდესაც იესო გარდაიქცა ქრისტეთ, ის მთლიანად მიმღები გახდა იმზეციური ძალების მამის ხმის. ნახშირწყალი. Მადლობა, აი ბადაგფრუტის ჩურჩხელები. Ნახშირწყალი, ესე იგი ნახშირწყლის გადაქცევა გაკრისტალებად ხდება. გაკრისტალებული ადამიანების, აი მაგალითად თქვენ თუ დაგეწყოთ ეს სიმპტომები, როგორც არის უძილობა, მეტი ენერგიის შემოზღვავება, როდესაც იწყება უკვე ადამიანის სხეულში, მას ეწყება უძილობა, თავის ტკივილი, რაღაცა სიმპტომები, რომელსაც თვითონ ექიმებიც ვერ გეუბნებიან, საიდან მოდის, ყველაფერი რიგზია შენთან, მაგრამ აი თითქოს შიშები გეწყება, თითქოს კანკალი, თითქოს აი ზედმეტი ენერგია, რომელსაც ჯერ შეჩეული არ ხარ და მადლობა თამარ. Შეჩეული არ ხარ და რაღაც ახალია შენთვის, იმიტომ რომ სხვანაირად აღარ გამოვიდოდა რა, უკვე უნდა ჩარეულიყვნენ ზეციური ძალები, აქ უკვე მართლა გთხოვენ რა, როგორ არიან, იცი აი რომ სკოლას გამოცდა ხო, სკოლას ხო ამთავრებ და იქ უკვე დიდი გამოსაშლის გამოცდები ეწყება უკვე ყველასთვის გენერალურად რა. და საქართველოშიც დაიწყო ეს 2017 წელს, რომ გამოფხიზლება ხალხის, მასიურად გამოფხიზლება ხალხის და აი ის გამოფხიზლებულები, რომლებიც მიყვნენ ზეციურ ხმას, აი მათ ეწოდებათ უკვე რჩეულები, რომლებმაც არც ექიმებთან სირბილი დაიწყეს, არც პანიკა ატეხეს, არც გარდაიცვალნენ აი ამ ენერგიებით, ნუ ყოველ შემთხვევაში ღმერთის ხმას მიყვნენ და ღმერთს მიენდნენ. Რომელი ადამიანებიც, ესე იგი, ღმერთის ხმას მიენდნენ, მათ აუცილებლად უნდა ქონდეთ ეს თვისება. Აუცილებლად აგრესია უნდა ქონდეთ ტყუილის წინააღმდეგ, თუ კი ისმენენ ისინი სადმე ტყუილს და ახლოში არიან, ესენი აუცილებლად ჩაერევიან ეს ადამიანები, რომ იქ ხდება რაღაც არასწორი. Არც შეეშინებათ, არც შერცხვებათ, არც მოერიდებათ, ესენი პირდაპირ სიმართლეს დაიცავენ. ესეთი ადამიანები ბევრი არიან, მეგობრებო. Და ვერ იტანენ დაჩაგვრას, ადამიანების დაჩაგვრას, რო უყურებენ, რომ ერთი მეორეს ჩაგრავს. მარტო ცემა არ არის დაჩაგვრას, სიტყვიერ ჩაგვრას, რომ ხედავს, რომ ერთი ატყობს მეორეს, რამდენიც გინდა. შეფი რო გატყუებს ამ თავის მუშა ხელს, ცუდად ექცევა და თვითონ ფულს ტეხავს იმის მისაცემს. აი ამას ვერ აიტანს რჩეული. Ვერც ერთ შემთხვევაში ვერ აიტანს იმის გამო, რომ სახლში ბავშვებს საჭმელი მიუტანოს, ვერ აიტანს. Mainz adgeba da tsamova im adgildan gaeshoreba im adges rcheulebi arian iseti khalkhi vins martla khristes sitqvas ismens da asurulebs sakmit gesmis da vins endoba anu sigijes aratsers eset ragatseps ekhla merasats laparagob ra eseti khalkhi amat uke vegar sheacherepen amat 1 2 ki agar arian van gogis nairi da imis nairi galaktionis nairi aramet ak arian uke masebi masebs vegar sheacherepen bneli zalebi amiton megobrebo me girchet ert rames ra tkven tu ginat gaigot tu khart tu ara rcheuli თქვენი თავი გაიცანით, ამა თუ იმ მდგომარეობაში ისმენთ თუ არა ქრისტეს სიტყვას და რო ისმენთ, ასრულებთ თუ არა, როგორც კი გამოსის წინაშე დგებით. Მაგალითად, აი მაგალითად ის, რომ აი ყველაზე ხშირი მაგალითი საქართველოში არის შენი საკუთარი მეტყველების ფლობა. აი მაგალითად ყოველდღიურად გააქვს შენ სიტყვაში თუ კიდევ გამოიყენებ ვაიმეს, შენ არ ხარ შეული. Zustat izode, rom shen rcheuli arasdros ar iknebi, tu shen am sitqvas ar moeshvebi. Tu shen sheni tavis tsqevlas ar moeshvebi, shen verasdros ver iknebi rcheuli.
ეს არის პირველი ერთი ძალიან გავრცელებული პრობლემა საქართველოში, ამ სიტყვის გამოყენება. მეორე არის ის, რომ ფიცი, დედას ფიცავარ, მამას ფიცავარ, შვილებს ფიცავარ, შენ. Აი ესეთი რაღაცები ასეთ ადამიანს ხმეთი არასდროს არ აირჩევს. Იმიტომ რომ იქ არის ჯერ გაკრისტალებამდე კი არა, ჯერ კი იმის გაცნობიერებამდე დიდი უკლია იმ ადამიანს, ბევრი უკლია რომ ის გააცნობიეროს სიტყვის ძალის მნიშვნელობას, გესმით? Მერე არსებობს კიდევ ესეთი რაღაც რა. ადამიანის აბუჩად აგდება. მე ვიცი, ანუ ხვდებით, მწიგნობრების ის არის ეგ. მწიგნობრების ერთ-ერთი სისუსტე. მე ვიცი, მე კარგად მეტყველებ, მე ბევრი სიტყვა და ბევრი რა ქვია მაგას, სიტყვის ლექსიკონი მდიდარი მაქვს და აი ის რაღაცას ეს ჩვეულებრივად რო ხსნის, არც კი მინდა მისი მოსმენა რა, იმიტომ რომ კარგი რა, კარგი რა, ვერ ისწავლე სკოლაში, ვერ სკოლაში ვერ ისწავლე, აი ესეთი რაღაცები ემართებათ რა. იმიტომ რომ თვითონ ისწავლეს, თვითონ აი რეპრესიის ქვეშ მოაქციეს, რომ ეს სწავლა მაგან გააკეთა, გესმისა? შენ რო არ გააკეთე ეს და შენ ისე შეგიძლიათ ჩვეულებრივი სიტყვებითაც ილაპარაკო, ეს მაშინ აგრესიას იწვევს, რომ როგორ მე თუ ვისწავლე და მე თუ ამდენი ენერგია ვანთხიე იმას, რომ აი სიტყვები ყველაფერი მე სწავლა და გამომეყენებინა, მე ეს ჩემი ტერმინოლოგია მრავალფეროვანი ყოფილიყო, ამან როგორ უნდა მაჩობოს ეხლა და როგორ უნდა ილაპარაკოს ბევრ ხალხში, მე რატო არ მისმენ და ამას რატო უსმენ, გესმის? ეს არის, მეგობრებო, მესამე განზომილების აზროვნება. მრავალ სიტყვაობა ხმერს არ სჭირდება. ხმერს სჭირდება მხოლოდ ერთი სიტყვა და ზუსტად დაჯენილი სიტყვა. და აი პირდაპირ ქრისტე როგორ ხალხსაც ირჩევს, როგორ ხალხთანაც მივა, შენ თუ შეგიძლია ისეთი ხალხის შენს გვერდზე ატანა, მაშინ რაღაც შემთხვევაში შეიძლება შენც იყო რჩეული, მაგრამ შენ თუ არ შეგიძლია მეძავი იჯდეს შენს გვერდზე და შენ იმ მეძავს იგივე სიმაღლიდან შეხედო, როგორც მასწავლებელს, ან როგორც პროფესორს, ან როგორც სალომე ზურაბიშვილს, ხო? მაშინ შენ ვერ იქნები რჩეული. შენ თუ ზემოდან უყურებ, ან ქვემოდან ვინმეს უყურებ, ან ზემოდან ვინმეს უყურებ და შენ ერთ სიმაღლეზე არ დგახარ ყველასთან, ღვთის წინაშე ყველა ერთია, ხო? მაშინ შენ სამუშაო გაქვს შენ თავზე. ლევან კობაიძე: თამარ, მე 3 წლის წინ იესო ქრისტემ გამომიწვია ხელი და მას მერე მივყევარ თავის გზაზე. მაგარია. მადლობა თამარ, როგორ მჭირდებოდა რაც რასაც საუბრობ. მადლობა თამარ, შენ. ეს არის მნიშვნელოვანი. კიდევ არის ესეთი რაღაც. ეხლა გამოცდები იწყება, გამოიცდებიან ყველანი. მეტყველი უნდა გახდეთ ყველანი. პირუტყვად ნუ იქცევით. მეტყველნი უნდა, თქვენ უნდა დაგინახოთ ღმერთმა, რომ რაც მოგცათ ის ენა, მისი გამოყენება შეგეძლოთ. შიში თუ შეგიშლით ამაში ხელს, აი შიში მაგალითად რა, იცი, გინდა რომ თქვა, აი გინდა რომ თქვა, რომ მაგალითს ვიტყვი რა ჩემზე რა, თამარი არის მართალი იმის წინაშე და შენ გეშინია რომ მერე ის არ დაგეტაკოს, იმან არ გაგლანწყოს. აი შენ თუ ამის გეშინია, თამარი რო არ იყოს, სხვა ვინმე რო იყოს და შენს გვერდზე ვიღაცას ლანძღავდნენ და პოლიციელები ქოლავდნენ, ან ვიღაცა და შენ პოლიციის შეგეშინდა და ხელი არ განწრიე, გამოცდა, ესე იგი, ვერ ჩააბარე. სხვადასხვა საკითხები რა მინდოდა მეთქვა, ხო? ქრისტე როგორ უნდა გახდე, რომ ქრისტე კრისტალი უნდა გახდე. კრისტალი, ანუ კრისტალი. კრისტალი რა არის? გამტარი, მიმღები. არსებობს ესეთი თის ბროლი, რომელიც არის ძალიან კარგი გამააქტიურებელი აი ჰიპოფიზის, ეპიფიზის. ეპიფიზის გამააქტიურებელი ეს თვითონ რა ქვია მაგას, რა ვთქვი ახლა? თის ბროლი
ანუ რატო ეკეთათ მეფეებს ხო გვირგვინი რომელსაც ქვები და პატიოსანი ქვები ქონდა ყველგან იმიტომ რომ ესენი იღებდნენ ინფორმაციებს ზეციური ძალებიდან მათი ეპიფიზი და ჰიპოფიზი იყო გამართული და შეეძლოთ ზუსტად ემოქმედათ ინტუიციურად რა დროს რა უნდა ექნათ ამას ყველა ვერ იგებდა შე რო თავზე დაიდო ახლა გვირგვინი შეიძლება თავი გაგისკდეს იმიტომ რომ შენი ეპიფიზი და ჰიპოფიზი არ არის მომზადებული იმისათვის რომ ამხელა ინფორმაციები მიიღოს აი ხომ გითხარით თუ გინდათ რომ გაესინჯოთ თქვენ რამხელა კაპაციტეტი გაქვთ მიმღეობის მე მაგალითად გავესინჯე გავიგე ეს ერეკლე შონიასკან ერეკლე შონია იკვლევს ასეთ რაღაცებს Da, გეტყვით, თუ კი მიმღეობის ინდექსი ადამიანს აქვს ნორმალური არის 100 ერთეული, მე მაქვს 3100 ერთეული. ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თუ იქიდან ზეციდან მაღლიდან ინფორმაციას იღებ, მთელი წინადადება გამოუშვეს, ხო? შენ 1000-ობგერას გაიგებ, მე მთელი წინადადება მესმის, გესმის? Da, ეს იმიტომ კი არა, რომ შენ ან ჩემზე ნაკლები ხარ არ მე შენზე მეტი ვარ. ესე მოხდა. ესე დავკრისტალდით. ესე მოხდა ცხოვრება მესე გამომწორთა. ამ აი ხო არის სხვადასხვა პატიოსანი ქვები არსებობს, სხვადასხვა ფერები, სხვადასხვა სიხშირე, სხვადასხვა რაღაცა. რო შეეხები სხვადასხვანაირად, სხვადასხვანაირად სასიამოვნოა, ხო? ასევე ვართ ადამიანებიც. არსებობენ სხვადასხვანაირი ადამიანები, რო აი რო შევადაროთ ქვები და ადამიანები დაახლოებით ერთი და იგივეა. არის ზოგი ჩვეულებრივი უბრალო ქვა, არის ზოგი პატიოსანი ქვა, არის ზოგი ძვირფასი ქვა, როგორც არის მაგალითად ყველაზე რთული არის ალმასი, ხო? ალმასის გონება აქვს რო ამბობენ, ხო? ალმასის ალმასივით აზროვნებს. ალმასივით აზროვნება არის, როგორც კი აი სინათლე შემოვიდა დედამიწაზე, ეგრევე ჯერ შენთან მოვიდა და მერე სხვაგან წავიდა. სანამ პროეცირდება ეს და ხალხი დაინახავს, შენ უკვე იცი ეს გესმის? ანუ ეს სინათლის ინფორმაციას რაღაცას ხომ უნდა დაეცეს, რომ მერე პირდაპირ მიმართულება მისცეს და ეკრანზე გაანათოს. აი როდესაც ეს სინათლის ინფორმაცია მოდის, ჯერ პოულობს ჯერ სინათლე სადაც არის პირდაპირ იმას და შემდეგ სხვას აწვდის ამ ინფორმაციებზე სანამ გამჟღავნდება ეს დრო სანამ გაივლის ამ სინათლის სიხშირით ხო შენ უკვე იცი ეს ყველაფერი ამიტომ ნათენხილოლობა სხვა არაფერია თუ არა გონება გამჭრიახობა რომ ანუ შენ გაკრისტალებული ხარ ახლა არსებობენ ადამიანები რომლებიც ემსახურებენ რჩეულები ხარ არსებობენ სატანის რჩეულები და ზეციური ძალების რჩეულები ხო ორგვარი არსებობს სხვადასხვა რჩეული შეიძლება იყო გაჩნი ხა ვის ემსახურები შენ ხო თუ ზეციური ძალების რჩეული ხარ მაშინ აუცილებლად უნდა იყო გაკრისტალებული უკვე შენი სხეული იმდენად ამტანი უნდა იყოს რომ აი ეს ინფორმაციები რომ შემოედინება შენ ამის ატანას შეგეძლოს და არ დაიმსხვრე ამისათვის შენ ძლიერი უნდა იყოს, შენ უნდა იყოს შეკრული როგორც ალმასი ისე. თუ შენ ეს არ ხარ, თუ არ ზეწოლა და არ კპრესეს შენ, ხო? ბავშვობიდან დღემდე და ჯერ შენ გულის ტკივილი არის ირა არის და დედიკო გეფერებოდა და მამიკო გეფერებოდა და არავის შენთვის გული არ უტკენია, შენ ხარ აბსოლუტურად პატარა თოთო ბავშვის შენთან რომ მოვიდეს ეს ინფორმაცია შეიძლება სულ დაგამსხრიოს მაგრამ ისინი ვინც გაიარეს ეს ზეწოლა ამხელა ტრაგედიები ტრავმები და ასე შემდეგ და გაუძლეს ამ ყველაფერს ადვილად მიმღებები არიან იმ სინათლის სიხშირემ იცის რომ შენ არ დაიმსხრევი ადვილად ამიტომ შენთან მოდის და მე გადის ხალხში რომ ირდა ყველა არ დაამსხრიოს გესმის ამიტომ ეხლა გვაპარებენ ამ სინათლეს. როდესაც მე ვსაუბრობ, ხო, და ჩემნაირები საუბრობენ, შენ თუ სიგიჟეთ გეჩვენება, ესე იგი, იცოდე რა, ჩემგან იცოდე, ეს შეიძლება სხვა არ გითხრას, ჩემგან იცოდე, რომ როდესაც დიდი სინათლე შემოვა, აი აქ დედამიწაზე, შეიძლება სულ გაგთიშოს, ანუ მთლიანად გაგაქროს. იმიტომ რომ შენ ამას ვერ აიტან. შენ გაგიჟდები, ანუ რაღაცა მოგივა, ისეთი რა დადნები სულ რა. ამიტომ ავარჯიშე გონება, რომ გაიგო მე რას ვლაპარაკობ. თუ შენ ავარჯიშებ გონებას, რომ გაიგო მე რას ვლაპარაკობ, შეიძლება იმ სინათლეს ძალიან მაგრა გაუძლო. შეიძლება ჩემზე უფრო მაგარი გახდე უცბად, გესმის? ამიტომ
გამოიჭე, მაგალითად ჩვენი სტუმარი რო იყო გუსტელი, ხო, იმ დღეს რო წავიდა, გუში რო წავიდა. პირველად გაიგო ადამიანმა ენერგეტიკული ველები რას ნიშნავს. Არ გაუგია, ცხოვრებაში არ გაუგია. Energeticului velebi, chakrebs, rasats uzodeben, aricoda tipma ra iqo da chemtvis aris es rogori tema itsi, ai dagechili ki ara da arici, shen ra laparaki arici, ai esti ragatsa ra, ekhla me rom vigatsam kartulat laparaki damiqos da me rom gitkhrat e ras me laparakebi arapiri ar mesmis, kho? Ghmertis ena khalko es, ghmertis ena aris qvelaperi is sinatle rasats gatsdis. Არავითარ შემთხვევაში შენ არ თუ რაღაცა სიგიჟეთ გეჩვენება, ჯერ გადაამოწმე ეს რა ხილია, იმიტომ რომ აგერ სანამ მობილურები გამოვიდოდა, იყო ადამიანი, რომელიც ამბობდა, რომ აი ეს გამოვა მობილურები, ამებს მე აქედან ამერიკაში გადაურეკავდა, გადასცემდა, გიჟეთ ჩათვალეს ეს ადამიანი, ვერ არის, მაგრამ იმას ხო წინასწარ ხო იცოდა ეს ინფორმაცია. Იმ მაშინ გიჟეთ ჩათვალეს, ეხლა უკვე ყოველს ხელში გვიჭირავს, აგერ გესაუბრებით კიდევაც. Ესი არის ეხლა მე რასაც საუბრობ. Მე რასაც საუბრობ, ის თქვენთვის მალე როგორ გახდება, იცი, აი როგორც ყველას უჭირავს ხელში მობილური და ყველა ერთმანეთს ესაუბრება, ისეთი გახდება თქვენთვის მიმღები. Ეხლა მე მგონია უნდა დავასრულო, იმიტომ რომ აგერ ჩემი ეკრანი გაშავდა, ესე იგი ელემენტი უთავდება. Ასე რომ გაიგე ხარ თუ არ არჩეული. Შენ გაიგებ ხარ თუ არ არჩეული. Tu și adarep și întors Cristes, dar și întu Cristes nieri har, sacțiile bitat, da picritat, da cțeu bitat, esegi și înșceuli har. Aserom, coțniți.